ვითარებული მოვლენები ერაყში კრიზისი უკვე სახელისუფლებო დონეზე გავიდა. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა პრეზიდენტი კონსტიტუციის დარღვევაში დაადანაშაულა და სასამართლოშიც უჩივლა. დაპირისპირების მიზეზი კი თანამდებობა გახდა. ნური არმალიკის მთავრობის ხელმძღვანელის პოსტის შენარჩუნება მესამე ვადით სურს. დავა პრეზიდენტსა და პრემიერს შორის სასამართლომ პრემიერის სასარგებლოდ გადაწყვიტა, თუმცა ქვეყნის პირველმა პირმა მას ახალი მთავრობის ჩამოყალიბების უფლება მაინც არ მისცა და მინისტრთა კაბინეტის ფორმირება ვიცესპიკერს დაავალა. ასე ერაყელები ფედერალური სასამართლოს გადაწყვეტილებას შეხვდნენ, რომელმაც პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის დაპირისპირებაში მთავრობის ხელმძღვანელის მხარე დაიჭირა და ნური ალ-მალიკის ერაყის პრემიერის პოსტზე კანდიდატურის მესამე წამოყენების უფლება მისცა. სამ მილიონ ნახევარმა ადამიანმა ხმა მისცა პრემიერს. არ გვესმის, რატომ მეუბნებოდნენ უარს მესამე ვადაზე. ჩვენ მოუწოდებთ პარლამენტის ყველა წევრსა და ფედერალურ მოსამართლეს დაემორჩილონ კონსტიტუციას. გადაწყვეტილებას წინ ერაყში ხმაურიანი კონფლიქტი უძღოდა. პრემიერმა პრეზიდენტს სერიოზული ბრალდება წაუყენა და სასამართლოში უჩივლა. ამტკიცებდა, რომ ქვეყნის პირველი პირი მის დანიშნას შეგნებულად დაჭიანურებდა. الاولى حين مدد موعد اعلان تكليف პრეზიდენტ მათავისი პოლიტიკური მიზნების გამო კონსტიტუცია დაარღვია. მან ერაყის ინტერესებს თავისი ანგარებიანი ინტერესები ამჯობინა. პოზიციის გასამყარებლად მალიკიმ ბაღდადში არმიაცკი შეიყვანა. დედაქალაქში დაძაბულობა ისე ვიგრძნობა. მას შიიტი პრემიერის მომხრეს პრეზიდენტის რაზმია კონტროლებს. კრიზის მოგვარებაში დახმარებას ერაყს დღეს კიდევ ერთხელ დაპირდა შტატების სახელმწიფო მდივანი და ლიდერებს ერთიანობისკენ მოუწოდა. The government formation process ერაყის მომავალი ლიდერებზე და იმაზეა დამოკიდებული, თუ რამდენად ეფექტიანად შეძლებენ ისინი ისლამისტების წინააღმდეგ გაერთიანებას. ამის გაკეთება კი მომავალ კვირას და შემდეგ თვეში კი არა, ახლავია საჭირო. დახმარებას ერაყელებს შტატები ჰუმანიტარული ტრიფის სახით უწევს. ამერიკის სამხედრო ძალები მათ საწურთო თვითმფრინავებით წყალს და საკვებს აწვდიან. ერაყს ქურთი მოსახლეობა ტოვებს. თავშესაფარს ისინი სირიაში ეძებენ. მარტო გასული დღე-ღამის განმავლობაში საზღვარი 300 ადამიანმა გადაკვეთა.